გათიშული ელექტროენერგია, განადგურებული ნათესები, დახოცილი შინაური ცხოველი, ანტისანიტარია და კორპუსისკენ მისასვლელი გზის არარსებობა. სწორედ ასეთი მდგომარეობაა ძლიერი წვიმის შემდეგ თბილისში, ნუცუბიძის მეოთხე პლატოზე მდებარე დევნილთა თავშესაფარში. დევნილების სახლთან მისვლას მხოლოდ ნავებით ახერხებენ. მოსახლეობის თქმით, პრობლემას ამინდის ადრეც უქმნიდა, თუმცა მსგავსი არასდროს ყოფილა. Сахламде мисасвелот ам корпусис мцховреблебс ერთადერთი ტრანსპორტი აწყობ ნავი. სადარბაზოებში შეღწევას დევნილები მხოლოდ ასე ახერხებენ. აკაურები მსგავს ვითარებას უკვე მიჩვეულები არიან. კორპუსი ყოველი ძლიერი წვიმის შედეგად იტბორება. ვიღრჩობით და ვიწამლებით. არა გვაქვს ამის სურვილი არანაირი. მოგხედონ. Ქრისტიანი შვილია მაგი. ეს ხალხი გაჭირებული ხალხი. არასოდეს არ მიტყვია. მოგვაშორნეს. წყალმა ნუცუბიძის პლატოზე დევნილთა კორპუსთან მდებარე კერძო სახლიც მთლიანად დაფარა. სახლის პატრონი ამბობს, რომ წვიმიანი ამინდი მისთვის ყოველთვის პრობლემა იყო, თუმცა ასე არასდროს დაზარალებულა. შემოგვივარდა წყალი სახლში. ძლივს გამოვასწარით პირველი წუთებზე უკვე ბავშვი მე და ჩემი მეუღლე. გადმოვედით აი ესე გორებზე, ძლივას გამოვაღწიეთ, აგე ყველაფერი ჩამეყარა წყალში. ყირდებოდნენ ოქროს კოსკებს იძახოდნენ, ოქროს კოსკებს აგიგებთო, მაგრამ სადაა დაპირება? სადაა ეს დაპირება? დევნილები ჩვენთან საუბრისას ამბობენ, რომ არაერთხელ მიმართეს თბილისის მერიას დახმარების თხოვნით, თუმცა გიგი უგულავას უწყებიდან პასუხად ყოველთვის ფუჭ დაპირებას იღებენ. პრობლემებიც ერთი და იგივე რჩება: გათიშული ელექტროენერგია, განადგურებული ხილბოსტანი, დახოცილი შინაური ცხოველი, ანტისანიტარია და დათბორილი ეზო.